მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მოკლედ მე ვარ ეს ჩვენი ფინგბასთუბი და მოკლედ დღეს ვიწყებთ თამაშს რაღაც შენ კალათბურთზეა და იმედია რამე გამოვა და მოვიგებთ. ნუ მოკლედ ესე არის ჩემპიონატები, არ ვიცი ახლა რომელიც ამოვა. რა? ეს ვინ არის? არა, ბრაზილია იყო. რა ვიცი, ფეხბურთში ბრაზილია ყველაზე კაია. კაი, დავიწყოთ. მოკლედ ეს თამაში არის ჩაგდებაზე. იმან ჩაგ. აი აქედან მწვანე უნდა მივუშუროთ და მესამე ხელზე უკვე ეს მწვანე აღარ იქნება და მარტო ლურჯით უნდა ჩავაგდოთ. ჩავაგდეთ. ვაუ, ბრავო! ეხა ჩავაგდოთ. უცბად, ოპა! მოკლედ მერე გაძნელდება მართლა ძალიან. შემოვლენ ისეთი ვიღაცები, რომლებმაც კარგად იციან თამაში. ეხლა ჩვენ ვთამაშობთ იმაზე, ონლაინზე რა, ონლაინი, ბიჭო რა, ონლაინი. უ, ბრავო ბიჭები! ფრივკომში ვთამაშობთ ონლაინს, არ გაგიკვირდეთ. მაგრამ მართლა ონლაინია, თუ არ გჯერათ, ნუ გჯერათ, ჩემო. აჰა, ჩავაგდეთ 1-5, რა თქმა უნდა, მოვიგეთ. დავიწყოთ. დავიწყოთ. აა, ბიჭო, აა! მე აქედან ვაგდებ ეგრევე. პიუ, ჩაგიგდე იქ, ბიჭო. ვა, ბრავო ძმაო. აბა ეს ჩაგდე, ბიჭო. იოუ, ქულ, ბიჭო, ქულ. არ შევიმჩნიოთ როგორ დებილურად ჩააგდო იმ ბავშვმა. კაცმა თუ ქალმა, მე რა ვიცი. შენ. ოპა. აუ, შენი ვერ ჩავაგდე. არა, შორია? არა. ეხა ყურე. ჩაგდო. აი, რატო ჩააგდებინ ეს მაინც ვერ ვხვდები, თუ მოგებული ვიყავი. მოიმე. Next game დავიწყოთ. აა, ბიჭო, ესეთი ბურთი მეც მაქვს. ვერ ჩააგდეთ ბიჭებო, უფ. ლოლ, ყველა ლოლ. Oh my რა? ე, კაი აზრია, მოდი ცადოთ. და ჩავაგდება, ჩავარდება? მიდი გიჟო! ჩავარდა. ძალიან კარგად ჩავაგდეთ, მეგობრებო. ო, ბრავო! მადლობთ ფოტო რო გადამიღეთ. აბა, ალბათ თუ დაინახეთ, თუ ვერ დაინახეთ, ვიდეო უკვე გადავხვდით და ფისუნია დაინახავთ. აქ სულ ფისუნიები. იო, ბიჭო! იოჰუჰუ! აყურეთ. ვერ ჩააგდო, მე მოვიგე. არა? აი ხა უკვე მოვიგეთ. ბრაზილია winner. ზოგიერთი ადამიანი რა დებილია? რატო? უფს. მე ვერ ჩავაგდე. არა და დებილებზე ვლაპარაკობდი. კარგი. მიდი გიჟო, მიდი! ვაიმე დედა. ვაიმე დედა შევწუხეთ. ვაიმე ყველანი შევწუხეთ. მიდი ახლა დრო გადის, დრო გადის ბიჭო. თავზე თუ დააკვირდებით, მე რითი ვიღებ ბანდიკამით. ბიჭო, მიდი გიჟო, მიდი, მიდი. ოპა, მოვიგეთ. მოვიგეთ გიჟებო, მოვიგეთ. უ, ბრავო, ხედავ აქ, ბრავო. ია. ბრაზილიამ კიდე მოიგო. ლო, ბრაზილია ნახე. ჩვენ ერთი წაგება არ გვაქვს მეგობრებო. დავუყურე ბებია შენ სახლში რომ იყო, გაიგე? ბრავო. ოპა, ეხა ამას ვერ ჩავაგდებ. აუ, კაი რა. ეგ ძნელია. მე უფრო კარგად ვიცი რომ მანქანა. მიდი, აუ, კაი, ჩემი რა პატარაზე. ოხ, ნუ ლაპარაკობთ ბევრს რა, ჩემზე უფრო. ვაიმე, წავაგე. არა? ა ჩაგდო, არ ჩაგდო, შენ მამას ახლა ჩაგდო. ვაიმე, ვაიმე, ფაფარენა,. წაგება გვაქვს, არა უშავს, ხო ნახე. 2 3 3 3 3 4 მოგება გვაქვს სამარგიეროდ, ფული გვაქვს 9. ო, ფინალში ვართ. ნახევარფინალი უფრო, ესე რა. ბიჭებო, მაგრად მაინტერესებს ბარსა რეალი თამაში, ამიტომ თქვენც უყურეთ. ერთი სული მაქვს, როდის იქნება ეს ბარსა რეალი. ნეტა ვინ მოიგებს? თქვენი აზრით დამიწერეთ კომენტარებში ვინ მოიგებს ბარსა თუ რეალი. ხეხა ვერც ერთი მივირჩევ. აუ ბავშვებო, აქ თუ წავაგეთ რა. აუ შენი. აქ თუ წავაგეთ, მაშინ ბავშვებო ვეღარ ვითამაშებთ. აუ შენი, ეხა დაგირღავ, სტოპ. აა ბიჭო, არ ჩააგდო, აა? მოკლო ბიჭო. აუ ჩააგდო შენ. აი მიდი ტყავ თვალებს ხუჭავ. Yes. აუ სად ისროლა რა, რა ლოლია? აუ მეც ლოლი ვარ. არა, ის უფრო ლოლი იყო, იმიტომ რომ ალბათ თუ დაინახეთ სად ისროლა. ჩემზეც ილაპარაკეთ, მარტო იმაზე არ შეიძლება. აუ. Yo, baby. ამაზე რო არ გამეცინა არ შემეძლო. ვაიმე. ვაიმე მე ვენებს დავცი. მე რო სარტყა დავცი მე. შენი წავაგეთ. No! კაი, მეგობრებო. მოკლა ყველას. ბრაზილიამ ბიჭო როგორ წააგო? გითხარით ონლაინია მეთქი. როგორ უნდა წაგვეგო? აუ, კაით რა, მოკლედ დაიშალა ეხლა სასტავი, მორჩა ჩვენი ვიდეო. ნახვამდის. პკ, აბა ჰე, ბიჭებს. აბა ჰო, ება ჰო.